განათლება, კულტურა, სპორტი, შოუ-ბიზნესი, უცხოეთი. ყველა სიახლე ერთ გადაცემაში. ყურის ბოლოს ჩვენ შემაჯამებელი გადაცემა. ჯიჯი ნიუსის ფიერტები. გვადებით თვალი და გაიგეთ საინტერესო აქტუალური თემების შესახებ. ყოველი ყურის ბოლოს საღამოს 20 საათზე. გაიგეთ მეტი ჩვენი გადაცემა. მოგესალმებით. ეთერშია საინფორმაციო გამოშვება ჯიჯი ნიუსი. ჩვენ კი გადაცემის წამყვანები, მე ანანო მანაგაძე, ეს კი სანდრო ბერიშვილი გახლავთ. და ტრადიციულად ჯიჯიში განვითარებული სიახლეებით გიერთდებით. ასე რომ დარჩი ჩვენთან და გაიგეთ მეტი ჩვენი გადაცემიდან. ჯიჯი საპატიო პრეზიდენტის ალექსანდრე ხურცკაიას დაბადების დღე 14 ოქტომბერს გიმნაზიაში ტრადიციულად აღინიშნება. საიუბილეო თარიღს დაემთხვა საპატიო პრეზიდენტის წიგნის ნანაშ დიხა პრეზენტაცია. ნახოთ სიუჟეტი, რომელიც ჩვენმა კორესპონდენტმა მოამზადა. ოქტომბერი სვეტიცხოვლობა სიმბოლური დღე ჯიჯი გიმნაზიის ისტორიაში. და მაცნობს რომ განათლების სფეროში შეტანილი წვლილისთვის საქართველოს მასშტაბით მიმდინარე წელს თქვენ გამოცხადებული ხარ წმის პერსონალ და მიწვეული ხარ გაზრდოება. ჯიჯი გიმნაზიის საპატიო პრეზიდენტის ბატონ ალექსანდრე ხურცკაიას დაბადების დღისადმი მიძღვნილი საღამო და ახალი წიგნის ნანაშ დიხა პრეზენტაცია ანსამ ჯიჯიელებმა მეგრული პოპულით გახსნეს. თბილ საღამოზე საპატიო პრეზიდენტს დაბადების დღე საზოგადოება ზუგდიდელებმა და პოეტმა, მწერალმა, ლიტერატორმა ბატონმა ლაშა გვასალია მიულოცა. ჯიჯი ძალიან მაგარი სკოლაა და მარტო სკოლა არ არის ჯიჯი. ჯიჯი არის ცენტრი, კულტურული ცენტრი, საზოგადოების ცენტრი, სადაც ყველა შეუძლია მოვიდეს და შეხედოს სამყაროს სხვა თვალით. ეს თვალი არის პირველ ყოვლისა საგანგებო მართლება, რა თქმა უნდა არის სოციალურ-კულტურული მართლება და უმთავრესი კიდევ გონითი მართლება და გილოცავთ ამას დღევანდელი დღე იყო ამის დასტური ბატონი ალექსანდრე მართლაც გამორჩეული პიროვნება, მით უფრო წლის პერსონალ დასახლდა ჩვენთვის ყოველთვის ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ ვართ ღირსი, კარგი ხალხი ვართ, კარგი კუთხის ადამიანები ვართ, ზოგადად ქართული ცნობიერების აცამაღლებელი ხალხი ვართ და ამიტომ ბატონი ალექსანდრე არის ერთ-ერთი გამოვლინება ამის და მართვახელი მომართოთ. დაბადების დღისადმი მიძღვნილ საღამოზე წიგნის რედაქტორმა ქალბატონმა ხათუნა პერტიამ ნაშრომის ისტორიულ ეთნოგრაფიულ მნიშვნელობაზე ისაუბრა. ავტორი წიგნზე მუშაობისას ეყრდნობა როგორც ქართულ წყაროებს, ასევე ის ეყრდნობა უცხო წყაროებს და შესაბამისად წიგნში მოცემული მასალა გამოადგება არამარტო ამ კუთხის ისტორიით დაინტერესებულ მკითხველს, არამედ ეს დამხმარი სახელმძღვანელო იქნება მეცნიერ მუშაკთათვის. საღამოს დასასრულს შეკრებულ საზოგადოებას იუბილარმა სიტყვით მიმართა და თითოეულ ჯიჯიელს თბილი დახვედრისთვის მადლობა გადაუხადა. დიდი მადლობა მინდა მომახსენო ყველა ვინც დღეს ესწრებოდა ჩემს საღამოს ზეიმს. იმ თბილისი წვეთსაც და მოწოდებისათვის რომელიც ჩემს მარ წარმოქმნეს. მე ეს ძალაღონეს მათებს შემდგომ მუშაობაში მათებს ენერგიას და სტიმულს იმისათვის რომ იმუშაო უკეთესად და კიდევ გავაკეთო საგრძნობ საქმე არამარტო გიმნაზიისათვის არამედ სხვა საქმე კიდევ ბევრი რამ და მიხარია რომ გიმნაზია ასეთ დონეზე არის და ჩვენი მოსავლეები ჩვენი გიმნაზიის ახსაცდელები ასე წარმატებით არწევენ თავს და ყოველ ხრო განვითარებული არიან.
მიმართი საერთაშორისო პროექტის პირველი ეტაპი დასრულდა. დრეზდენის ბავშვთა ცენტრის აღსაზრდელები ჯიჯის 10 დღის განმავლობაში სტუმრობდნენ. ვნახოთ კადრები, რომელიც გერმანელების ჯიჯიში ვიზიტს ასახავს. 16-კაციანი დელეგაცია გერმანიიდან ჯიჯი გიმნაზიას 10 დღის განმავლობაში საერთაშორისო პროექტის ცრუწმენის კატალოგის ფარგლებში სტუმრობდა. პროექტის თანახმად ჯიჯის მოსწავლეებმა და დრეზდენის საკვირაო სკოლის კოლიბრის აღსაზრდელებმა სემინარები მოისმინეს თემაზე არა დისკრიმინაციას. პროექტის მიზანი იყო ორი ქვეყნის ახალგაზრდებში დისკრიმინაციაზე და სტერეოტიპებზე ცნობიერების ამაღლება. ევროპასა და საქართველოში სოციალიზმის ისტორიული შეცდომების გაცნობიერება დისკრიმინაციის კონტექსტში. ქართულ და გერმანულ საზოგადოებაში დისკრიმინაციის მაგალითების გაზიარება. ჩვენ დიდი ხანი ვფიქრობდით და მუშაობდით ამ პროექტზე და აი უკვე თქვენთან ვართ. ნაყოფიერად გავატარეთ ეს რამდენიმე დღე. ჩვენმა ბავშვებმა არამხოლოდ გაიცნეს საქართველო და თქვენი ქალაქი, რომლის შესახებაც არასოდეს გვსმენია, არამედ ძალიან შეუყვარდათ აქაურობა და თბილი ხალხი, თბილი მასპინძლები. ეს არის საოცარი ქალაქი და საოცნებო სკოლა. ჩვენ დავმეგობრდით და უკვე თქვენ ჯიჯიელებს გელოდებით საქსონიაში, დრეზდენში. პროექტი არასამთავრობო ორგანიზაცია მერკურის ბავშვთა ცენტრი კოლიბრისა და ჯიჯი გიმნაზიის ერთობლივი ძალისხმევით განხორციელდა. 10-დღიანი ვიზიტის დასასრულს გერმანულ მხარესა და ჯიჯი გიმნაზიას შორის ურთიერთ თანამშრომლობის მემორანდუმი გაფორმდა. ამ ფაქტის აღსანიშნავად ჯიჯიში სიმბოლური ტორტიც გაიჭრა. პროექტის ბოლო დღეს სრემლების გარეშე არ ჩაულია. პროექტით დამეგობრებულმა მონაწილეებმა ჯიჯი ტელევიზიას საკუთარი შტაბეჭდილებები გაუზიარეს. მე იმდენად მომწონს საქაურობა, რომ წასვლა ნამდვილად არ მინდა. ჯიჯიში ყველა თბილად გვექცევ, აქ უამრავი მეგობარი შევიძინეთ, მაპატიეთ, მაგრამ მეტირება. ყველაზე დასამახსოვრებელი პროექტი იყო. დაუვიწყარი დღეები გავატარეთ ჯიჯი გიმნაზიაში. მე შტაბეჭდილებები კიდევ დიდხანს გამყვება. პროექტის ფარგლებში, გარდა იმისა, რომ გვიტარდებოდა ტრენინგ სემინარები მნიშვნელოვან თემებზე, ჰქონდა გასვლითი ღონისძიებებიც, დავათვალიერეთ დადიანების მუზეუმი. ჯიჯიში გატარებული დღეები არასოდეს დაგვავიწყდება. ეს იყო დაუვიწყარი პროექტი, რომელიც მთელი ცხოვრება მახსოვრება. მე ძალიან დავმეგობრდი ამ ჩვენ გერმანელ სტუმრებს. აპროსში იქეთაც მეგვარ და იმედი მაქვს, რომ ეს პროექტი ისე განმეორდება. პროექტის მეორე ეტაპი აპრილის თვეში განხორციელდება. გაცვლითი პროგრამის ფარგლებში დრეზდენის ჯიჯი გიმნაზიელები 13 აპრილს ეწვევიან. ჯიჯიში კიდევ ერთი საინტერესო პროექტი ხორციელდება. პროგრამა eTwinning Plus საქართველოს ფარგლებში. დაიწყო ერთწლიანი პროექტი აღმოაჩინე დიდი ბრიტანეთი. პროგრამას მერვე კლასიც შეუერთდა, გთავაზობთ სიუჟეტს, რომელიც ჩვენმა კორესპონდენტმა მოგვაწოდა. პროგრამა eTwinning Plus საქართველოს ფარგლებში დაიწყო ერთწლიანი პროექტი აღმოაჩინე დიდი ბრიტანეთი. პროექტს ჯიჯი გიმნაზიის მერვე კლასი შეუერთდა და ღონისძიებაში გათვალისწინებულ აქტივობებში ჩაერთო. ინგლისური ენის პედაგოგის რეკომენდაციით აღნიშნული პროექტის ფარგლებში ჯიჯიელები ონლაინ დაუკავშირდნენ უცხოელ თანატოლებსა და პროექტის ხელმძღვანელებს და საკუთარი თავი წარუდგინეს. დიალოგი კითხვა-პასუხის რეჟიმში ინგლისურ ენაზე მიმდინარეობდა. პროექტი დაიწყო 2016 წლის ოქტომბერში და დასრულდება 2017 წლის მაისში. ჯიჯი გიმნაზიაში განხორციელდა კიდევ ერთი საერთაშორისო პროექტი Discovering UK eTwinning-ის ფარგლებში. დღეს ჩავწერეთ პირველი ეტაპი, მისალმობა. ხოლო კი ჩავწერეთ მეორე ეტაპს და ჩვენს ევროპულ მეგობრებს გავაცნობ ჯიჯი გიმნაზიას. პროექტის განხორციელება დაიწყო 2016 წლის ოქტომბერში და დასრულდება 2017 წლის მაისში. ხოლო ჩვენ პროექტის მონაწილეები უამრავ გაუთვალისწინებელ სიურპრიზს ველოდებით, რომლებსაც თქვენს აუცილებლად გაგიზიარებთ. ჩვენი პროდიუსერი გვატყობინებს, რომ ანსამ ჯიჯიელებმა ქალაქი ბაქო დაიპყრეს. მე მინდა მე წარმატებები უსურვო. სიუჟეტს ქალაქ ბაქოდან უახლოეს დღეებში შემოგთავაზებთ. ჩვენ დღეს ამ ინფორმაციებით გემშვიდობებით. ერთმანეთს ზუსტად ერთ კვირაში შეხვდებით. განათლება, კულტურა, სპორტი, შოუ-ბიზნესი, უცხოეთი.
ყველა სიახლე ერთ გადაცემაში. ყურის ბოლოს ჩვენ შემაჯამებელი გადაცემა. ჯიჯი ნიუსის პირდები. გვადებით თვალი და გაიგეთ საინტერესო აქტუალური თემების შესახებ. ყოველი ყურის ბოლოს საღამოს 20 საათზე. გაიგეთ ჩვენი გადაცემები.